ნების უარყოფა არის სიმდაბლის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოვლინება. ჩვენ არ გვემეტება ჩვენი ნება ღმერთისათვის, ჩვენი ნება საკუთარი თავისთვის გვინდა. აი ახლა რომ მითხრათ, აი ამ ჯვრის ამაღლების სამრევლოში, ამ ხელა სამრევლოში ერთი ადამიანი თუ არის ისეთი, ვისაც საკუთარი ნება უარყოფილი აქვს, შეიძლება ერთი ადამიანი გამახსენდეს. მერთმა ქნას მე არ ვცდებოდე და არ ტყუობდე. ერთი ადამიანი მახსენდება მთელ სამრევლოში, რომელსაც აი მე ერთ-ერთი რიგითი ადამიანი დაუდგები გვერდზე სისწინაშე სამჟავროზეც კი და ვიტყვი ამ ადამიანს საკუთარი ნება უარყოფილი აქვს. მე სხვა მეორე ესეთ ადამიანს ამ სამრევლოში არ ვიცნობ ჩემის ჩათვლით, მე არ მაქვს უარყოფილი ჩემი ნება. და სანამ ჩვენ ჩვენებას არ უარყოფთ ღვთის ნების სასარგებლოდ, ჩვენი მთელი ეს მეცადინეობა, რომ ქრისტიანები გვერქვას, არის ამაო. რა თქმა უნდა, არის პროცესი საკუთარი ნების უარყოფისა. ღმერთმან უქნას, რომ ჩვენში ეს პროცესის დაწყებული არ იყოს. მე იმედი მაქვს, რომ მრავალი ჩვენგან იბრძვის იმისათვის, რომ საკუთარი ნება ღვთის ნების სასარგებლად უარყოს. და ეს ერთ-ერთი რაშიც ვლინდება, ეს არის ღვთის ნების გაგონების უნარი. მასაც მორჩილებას ვეძახით. გაგონება, რომ ადამიანს ესმის ღვთის ნება. ესმის ღვთისნება წმინდა წერილიდან, ესმის ღვთისნება ლოცვებიდან, ესმის ღვთისნება წმინდა მამათა თხუზულებებიდან, ესმის ღვთისნება წირვაზე დგომისას, ესმის ღვთისნება მოძღვრიდან, ესმის ღვთისნება მოყვასიდან, სამრელოს წევრიდან, პატარა ბავშვიდან, ყველგან, ცხოვრებისეული სიტუაციიდან, ყველგან კითხულობს ღვთისნებას. თუ ადამიანს ღვთისნების წაკითხვა არ შეუძლია გარემომცველო სამყაროდან, ანუ მას არ შეუძლია გაგონება ღვთის სიტყვის, ამას არ აქვს მორჩილება ღვთის. და მორჩილებაში ყველაზე მეტად ვლინდება სიმდაბლე. არ არის მორჩილება, არ არის სიმდაბლე. არის მორჩილება, არის სიმდაბლე. მორჩილება არის ღვთის სიტყვის, ღვთის ნების გაგონება, ღვთის სურვილის გაგონება ყველაფრიდან აბსოლუტურად. ყველაფრიდან.